გამარჯობათ მეგობრებო. ადამიანს გააჩნია ხუთი ორგანო, რომლის მეშვეობითაც ის ღებულობს ინფორმაციას. ანუ თვალები ვხედავთ, ყური გვესმის, ცხვირი ვყნოსავთ, რეცეპტორები პირში გემო და ეპიდერმისი კანი. ესეც, ნუ გრძნობ ცივა, ცხელა და ასე შემდეგ. ხუთი ორგანო აქვს ადამიანს სულ. ხუთი ორგანო. არის კიდე მეექვსე ინტუიცია, მაგრამ ინტუიციას ახლა შევეშვათ. ამ ხუთი ორგანოს მეშვეობით ჩვენ ადამიანები მოქმედებთ დედამიწაზე. რას ნიშნავს მემეტიკური ინფორმაცია, მეგობრებო? მემი არის ფსიქიკური ვირუსი. აი არის ესეთი წიგნი. ავტორი არის რიჩარდ ბროუდი. რიჩარდ ბროუდი არის პიროვნება, რომელიც არის ბილ გეიტსის ერთ-ერთი პარტნიორი. ბილ გეიტსი ყველამ ვიცით არის კორპორაცია Microsoft-ის დამფუძნებელი და მეპატრონე. აი ეს წიგნი, რომელშიც აღიწერება რა არის მემი. რა თქმა უნდა, მათ არ იციან მემის წარმოშობა, ეს უკვე ფსიქოლოგიის მიზანია და ფსიქოლოგიის ტერიტორიაა. მაგრამ როგორც ასეთი, ისინი როგორც პროგრამისტები ადასტურებენ, რომ არსებობს აი ეს ვირუსი, ეს მემი. წარმოიქმნა ახალი მეცნიერება, რომელსაც ქვია მემეტიკა, რომელიც შეისწავლის ვირუსებს ტვინის შიდა უჯრედებში. და რა ხდება შემდგომ? შემდგომ ინდივიდუალური მემი, ნებისმიერ ადამიანს ჩვენ გაგვაჩნია ეს ვირუსი, ურთიერთკავშირშია სხვის ინდივიდუალურ მემთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ იქმნება საზოგადოებრივი, ანუ კოლექტიური ქვეცნობიერი, რადაც ფროიდი ეძახდა ქვეცნობიერ სინამდვილეში, იქმნება აი ესეთი ვირუსოლოგიური მატრიცა, რომლის ნაწილიც ხდება ნებისმიერი ინდივიდი, მეგობრებო. და ის ადამიანი, რომელიც შეძლებს დააღწიოს თავი ამ მატრიცას, ის აუცილებლად გახდება რეალიზებული და ბედნიერი. თუ არა და ის მატრიცა, ანუ სოციალური, ანუ კოლექტიური, რომელიც შედგება აი ამ ვირუსებისგან, ყოველთვის იქნება ზემოქმედი ინდივიდზე. ინდივიდი ყოველთვის იქნება მისი შედეგი, ანუ მისი მსხვერპლი. მოაწერეთ ხელი ჩემ გვერდს და გავაგრძელოთ ესეთ თემებზე ლაპარაკი.